რა გადამეკიდე, ძმაო, შენ ჯერ სახელი ხო გამიტეხე და ეხლა ბამპერიც? ძმურად, გეიკეთე, მას ათვალე, თუ არა ვინც ხას ეჭუბები იქეთას გვერში. ბიჭო, ამ ხელა პარკინგზე რაღა მანდამაინც შევანქანას დაარტყე, რა გინდა? თუ მასია, ამ ხელა საქართველოს ჩემპიონატში რაღა მანდამაინც დინამოს ექიმი გახდი. და მაგიტო დამარტყი? არა, ბაჩუ, შემთხვევით. მაგრამ იყოს მაგის გამო. უხდება ამ თამაშს. ახლა არ მქონდეს ღირსების მედალი, გაგცემდი კაი პასუხს მაგ კითხვაზე. კიდე კაი, ერთი მედალი რო ეიღე, შაშან ამეს. რა ხდება, ბიჭებო? პარკინგზე გადმევიტანეთ კლასიკო. გამარჯობა. შიამას? ამგენს? შენ იქან არ მუშაობდი? კი. მაგრამ ახლა აქან ამუშაო. დაცვაში. ეს რო გითხარით, მაგარი ტრანსფერი გავაკეთებთო, იგია. ო. გილოცა, ბაჩუ. არა, დინამოს გარდა სხვაგან ვერ ნახე სამსახური. კი. ათენში. მაგრამ საბურთალოდან შორია. ეგი იცანი? ნაკრების საბურთალების მილოცის ვიდეოებს რო არიგებს. ხო, მაგიტო ვისწავლე 8 წელი ტრავმატოლოგია. მაგიტო. ეც ალკოჰოლის სუნი რატო ამცემს? ამას ასხია. რა? ლუდის ბოთლი მედო, მანქანაში და დაჯახების დროს გადმოვარდა და ძალიან გამყოლის სუნი ქონი. რა ლუდია, შანელი? შოფერ ჰოფერი. ცხონოს ერთი. რა ვქნა ახლა მე? შენი მხარედე ვიჭირო. თუ შენი. თუ კანონის. არ გინდა ძამია. მე დევიბრალე. შენ ბიჭო ისიც გეყოფა ბძღოლობას რო იბრალებ. მე გავაკეთებ ძმა ორივეს გამანებეთ თავი რა. არა, პრობლემა. ისე ელექტროობაცამა გამოსასწორებელი. ელექტროობა არა, დაგიბურავ შუშებს. აი ბიჭებო, არ იჩხუბოთ. შევალ აგერ დაცვის ოთახში და ვარზე გადაგიმოსოთ, ვისი ბრალი? არ გინდა. მოდი ასე ვქნათ. თუ ტორპედო მოიგო, მანქანებს აკეთებს ეგი. ხო. თუ ფრედამთავრდა, ჩვენი გავაკეთოთ. და დინამომ თუ მოიგო? დავაი ბრატო, ხა გამიხარდა შენი ნახვა მაგრა. აბა შენი. დინამომ თუ მოიგო, რა ხდება მაგას? ეხოთუნე, ძამე შეხვდები. რაღაცა უეჭველი ამ დღე. დინამომ თუ მოიგო, მაშინ გაცადე ბიჭო, გასვენ მშვიდობები, დავაი. ბიჭო, სხვა რამე კითხე, თუ არა ხერს ხავს, სადააცაა, რა გიხარ ძმაო, გამანებეთ თავი, სულელები. 24 მაისს დინამო არენაზე ქართული კლასიკო დინამო ტორპედო გაიმართება. სატურნიროს ცხრილში ასეთი მდგომარეობა. მეხუთე ადგილზე დინამოა 26 ქულით, მესამე მეოთხე ადგილზე 27 ქულით ბათუმის დინამო და ქუთაისის ტორპედო არიან, მეორე ადგილზე გორის დილა 32 ქულით, ხოლო პირველზე იბერია 40 ქულით. მოკლედ, სატურნიროს ცხრილში მარტო იბერია გაბრწყინებული. დინამოს და ტორპედოს დაპირისპირება ყოველთვის საინტერესო გამოდის და წესით არც ეს მატჩი უნდა იყოს გამონაკლისი, რადგან ცხრილში მეზობლები არიან. თბილისის მაგალითით რომ აგიხსნათ, დინამო და ტორპედო ისე ახლოს არიან ერთმანეთთან, რომ მათ შორის ერთი კორპუსიც არ შეიქმნება. 7 გატანილი გოლით ქუთაისის ტორპედოს ფეხბურთელი ბიორნ იონსენი ეროვნული ლიგის თანაბომბარდირია, ის მეორე წელში თითქმის გოლის გარეშე არტოვებს თამაშს. მოკლედ ქუთაის მაგარი ბომბორდირე კროკოდილი ეყავს სიმ. რაც შეეხება თბილისის დინამოს, გუნდში ბევრი ახალგაზრდა ფეხბურთელი ირიცხება, მათ შორის არის საბა ხარებაშვილი, რომლითაც დაინტერესებული არიან ბარსელონა, რეალი, ლივერპული და მილანი და პროფესიონალურად მიმართ დაგენს. გაგაცნობთ გუნდების სტატისტიკა შოფერ ჰოფერთან ერთად. დინამოს და ტორპედოს ბოლო 10 ურთიერთდაპირისპირებიდან 3 დინამო მოიგო, 4 ტორპედომ, 3 შეხვედრა კი ფრედ დასრულდა. ეროვნული ლიგის მიმდინარე გათამაშებაში დინამო თამაშის საშუალოდ 5 კუთხურს აწვის, ტორპედო კი 5ჯერ ურტყამს კარში. დინამო თამაშის საშუალოდ 2 ბარათს იღებს, ტორპედო კი საშუალოდ 1 გოლს უშვებს. ჩემი პროგნოზია კი, ანუ ორივე გუნდი გაიტანს გოლს. სულ რაღაც ერთი ქულა გუნდებს შორის სხვაობა. თან დინამოს ბოლო 4 კლასიკოს სახში წაგებული აქვს და რა თქმა უნდა მოსაგებად გამოვა. თავის მხრივ ტორპედო კარგ ფორმაშია, რა თქმა უნდა არაფერს დათმობს და მგონია რომ მინიმუმ თითო გოლს ორივე გუნდი გაიტანს. ჩემი პროგნოზია მეტი გოლი. ამ გუნდების ბოლო 2 შეხვედრა ერთნაირი ანგარიშით 2-0 დასრულდა და ვფიქრობ, დრო მოვიდა რომ კლასიკოში მეტი გოლი ვნახოთ. რადგან როგორც დინამო, ასევე ტორპედო მოსაგებად გამოვა მოედანზე, ბევრ შეუტევენ და ვფიქრობ, ერთმანეთს არაერთ გოლს გაუტანენ.